მოგესალმებით, როგორც იქნება დადგა დრო კარიერის მესამე ნაწილის უკვე გახსოვთ Salford City-ის მენეჯერის კარიერაზე მოგსაუბარი. Მოკლედ, რატო არ გამოდიოდა ვიდეოები, გამოცდები მქონდა და როგორც იქნება ჩავაბარე. Ye. Და ანუ ვიდეოები იქნება ძალიან ხშირად. Ანუ როგორც კი დღესაც 200 ლაიქზე, მართლა 200 ლაიქზე ავალთ, ეგრევე დავდებ ხოლმე შემდეგ ნაწილს. Ასე რომ დალაიკეთ, მე კიდე გადავიღებ შემდეგ ნაწილს. Მოკლედ, წავიდა. Да, გადავიდეთ უკვე უშუალოდ ჩვენ გუნდზე, ნახოთ აქ რა ხდება. Моди нахот трансферებში ვინ შეგვიძლია მოიყვანოთ, იმიტომ რომ აბსოლუტ მოსაყვანია უკვე ვინმე. იმდენი ფეხბურთელი გავყიდეთ, ფული გვაქვს მით უმეტეს. Нахოთ. Წავიკითხეთ თქვენი ყველა კომენტარი საერთოდ, ანუ ყველა კომენტარს კითხულობ, ასე რომ დამიწერეთ თქვენი აზრი, რას ფიქრობთ ხოლმე. Და მანამდე ნახოთ ვინ შეგვიძლია ესეთი უნდა მოიყვანოთ. Амას სული სტატები არ აქვს, მაგრამ 22 წლისა ცოტა ახალგაზრდა ბიჭი ვინმე. 21 წლის რაკაი სტატები აქვს, სიჩქარე აქვს ძალიან კაი, გრანტს, მოდი ნახოთ რა ხდება, როგორ ხდება, რა იღირება და შემდეგ. აუცილებლად მოსაყვანია ვინმე, რაც არ უნდა გირდეს, ასე რომ ყველას ვნახავთ. მარტინელი ძალიან მაგარია, მაგრამ ძვირია. თუ არც ისე ძვირია, 6 მილიონი ღირს. ეს უნდა მოვიფიქროთ ახლა, ნახოთ. Da win mein Interesse, mein Interesse absolut Chakwetadze. Da modi. Gaxot me githarit, viqidi metki puli rogo khnema tko, guak puli, kamze shegulia davaqenot, anu strikeris ukan, da modi. Mi videt pirdapir saqidlat. Ariqideba, anu jer isea Georgi ვერც იჯარეთ ვერ ავიყვანოთ, მოკლედ დაველოდოთ არაუშავს, როცა იქნება, აუცილებლად ავიყვანოთ და ეს ფეგურთელი კემბელი იყო კიდე ერთი, ვიზაც მეუნებოდით, აუცილებლად იყიდეო, 66 ია ქოვერელი და რა ღირს. ფასი არ წერია. სკილი აქვს ორი, მე ჩემი აზრით მაინც მაშინ მარტინელი ჯობია. ნახოთ აბა რამდენს დააფასებენ, 6000 ღირს და იგივე მომენტი ზუსტად ჯოჯობით გადმოსვლა არ უნდათ არსად. ნახოთ. მაგას კიდევ ნახავ, ეხა ვითამაშოთ ერთ თამაში. შემდეგი თამაში ტურში გვაქვს სათამაშო. სამი ქულა გვაქვს თუ გახსოვთ. პირველი ტურის შემდეგ და იქ მე რაღაც თასია. კაი, მოდი უცებ ვითამაშოთ ეს ხელი. ტრადიციულად საინტერესო მომენტებს ამოჭრე, ბევრი წელს მთლიანი თამაში დადეო, ბევრი წელს ესე უფრო კიო კაიაო. მოკლედ, ვქნათ ესე. რადგან ვიცი რომ დიდ ვიდეოებს არ უყურებთ, მაგიტომ ისევ საინტერესო მომენტებს განახებთ ხოლმე. მოკლედ დავიწყოთ, ნახოთ აბა რა შეგვიძლია, მაგრამ მოსაგებია აუცილებლად ეს თამაშიც, სტუმრად თამაშობთ. წავიდა. ძალიან სახებათოდ გვიტოს თავიდანვე ჩვენი მეტოქე. და ნახოთ აბა. ყურადღები თამაშზე საჭირო დაცვაში აუცილებლად. შვენიერი უნდა მოიტანოთ. ქაოსია ცოტა, არაუშავს. ამოვიტანეთ, მოდი დავიწყოთ სწრაფი შეტევა. სტადიონზე ისეთი საინტერესო არაფერი არ ხდება, მანამდე გეტყვით რომ ძალიან ბევრი მეუნება. უფრო დიდი ვიდეო იყოსო, ანუ მეტი ითამაშაო. მეგობრებო, რო იცოდეთ 3-4 თამაშს მიაქ დაახლოებით 2-3 საათი. უფრო 3 საათი ალბათ და მაგიტომ ძალიან ძნელია ხა 2-3 საათი იჯდე მე ეს და ამოჭრა, როგორც გითხარით მარტო საინტერესო მომენტებს დავდებ, მაგიტომ და გაითვალისწინოთ ეგ ამბავიც რომ ძალიან დიდი ხანი ვიღებ ვიდეოს, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა უკვე დრო შედარებით მაქვს, ასე რომ ვიდეოები დაიდება ხშირად. გადარჩით ახლა დაცვას თამაშობ ძალიან მაგრად და მე უკვე ამოდის ძალიან კარგად, ასე რომ ეს გუნდი კაი გუნდია. ნახოთ აბა იქნება რამე გამოგვივიდეს, არაფერი. მთელი ტაიმია, მომენტი არ ქონია.
აი ნახეთ როგორ დაცოს თამაშობს. საერთოდ არაფერი. დასრულდა პირველი ტაიმი აი ესე 0-0. მომენტები არ გვაქვს, იმიტომ რომ აი დაცოს თამაშობს ეს გუნდი. მოდი ნახოთ ვინ შეიძლება გამოიყვან თან შეიძლება. ამ შეცვალოთ და. ну წავიდა მეორე ტაიმი. აუ როდნიმ ეს ისეთი მომენტი გააფუჭა რომ არ ვიცი ძლის მოვედით აქამდე მოკლედ როშა გვეტია და ნახეთ. ჰო აშკარად უკეთესად გამოვედით მეორე ტაიმში მომენტებიც გვაქვს აი ხა შორიდან დარტყმას არ გამგვივიდა დარტყმა ანდრადეს ცდილობდა შორიდან დარტყმას მაგრამ Rezultat. Schönieri Passi. Andrade. Ukan Passi Dara. Kurat gebit harian das Foshi. Magram. Mörd ein Schick hat sie lebt. Ukat ist sie wart. Rodni ist so. Tam Zelma ich sage Kari. Kada Gurchat Zahantan. წიფდება გოლი საუით ნახოთ პროდნი აქ ჭირდება ვინმე სხვა ფეხბურთელი აუცილებლად თავდასხმაში იმიტომ რომ ჯერ სუსტია როდნი გავარჯიშებ რა თქმა უნდა მაგრამ ჯერ არ ყოფნის მანსობაში ანდრადე შეტევაში ნახოთ რომ მოძრაობა, პასი არ გამოვიდა. ელიოტეს დარტყმა ცირემანძილით არა, მაგრამ კარგასაც და არავის არ შეს უტევთ, მომწიფეთ შეტევას. და გოლს და ნახოთ რა გამოგვივა. ელიოტი, სრულ მოძრაობა, შენ რა შევიდა? და რა ბურთი აიღო მორისმა? ნახტავა კუთხურზე რა გამოგვივა. ვერ დაარტყა ხა, დაარტყა ხა ელიოტმა რა და რავი, 25 მეტრში იდგა კარისგან. так, დრო გაყავს, ტემს აგდებს. ისე ჩვენი შეტევა ნახოთ რა გამოგვივა. უკან პასი, მშვენიერი. როდნი. ამ კაც რატო ვარტყმე ვინ არ გამოსდის დარტყმა, მეთოთ მარცხენათი საერთოდ, ასე რომ ამ სხვას უნდა მიცე პასი ხოლმე. როდნი, შეიძლება პასი. ცუდი პასი იყო, ძალიან ცუდი პასი იყო. როდინ დაждდება სკამზე, მგონი. იმიტომ რომ ეს პასი იყო, გასაგებია რომ ვერ ურტყვას, მაგრამ ეს პასი იყო ძალიან ცუდი. ელიოტზე აღარ გამოვიდა, ელიოტით აღარ გამოვიდა პასი. როდნი. ელიოტის ქუსლით პასი. ჰანტერი. არავინ არ მეხსნება ჯერჯერობით, საერთოდ არავინ არ იყო ეხა. ყველა კაცის უკან იდგა. ორი წუთია დამატებული და ბურთით ჩვენი მეტოქეა. გონი პირველი ფრე გვექნება ეხა. ბურთი გააგორა, იმიტომ რომ აიღოს ერთი ქულა. მოკლედ ასეთი ნიჩია პრევი თამაშოთ, მაგრამ ძალიან ბევრი მომენტი ქონდა, რომელიც ვერ გამოვიყენეთ და რა თქმა უნდა გამოუყენებელი მომენტები რა შეიძლება ცოტა უნდა გქონდეს, მით უმეტეს აი მომენტები როგორც არის როდნის ქონდა ერთი მომენტი, ხო? მეორე ტაიმში
აი ნახეთ. შვენიერი მიღება და ძალიან ცუდი დარტყმა. Და უკვე save-ი ეკარის. Eliot-ი იყო, ეს საწოლი ბურთი აიღო, მოკლედ არა უშავს პირველი ფრე, ყოველ თამაშს რა თქმა უნდა ვერ მოიგებთ, მით უმეტეს ჰარდზე ვთამაშობთ, ანუ ლეჯენდარიზე პრეს კონფერენცია გვაქვს. მოდი ჯობი ხوار გამოტოვოთ, მოდი გამოტოვოთ პრეს კონფერენცია. რაუნდა თქოთ ნიჩი ავითამაშეთ. აუ, გონი სათქმელი არაფერი არა. და მოდი ნახოთ, უკვე ვინ შეიძლება მოვიყვანოთ, უნდა გავაძლიეროთ ჩატება აუცილებლად. და მე როკვე ნელა ყოლა ხაის ჩვენ ვართ ხო? კი ბატონო. კაი, მოდი ნახოთ. რა როგორ? თაი სუცე ვარჯიშე და ჩვენ მეკარეს 31 წლის მეკარეს ემატება ძალიან მაგრად ყველაფერი, მოკლედ ჯერ კარგად დგას. და ნახოთ ვინმე ისეთი ხო არ არის. სადმე რომ მოვიყვანოთ შევიძინოთ უკვე ვინმე. რახან ამათ არ შეუულიათ ქვილთაიაზე ხوار გავიწიოთ. ნახოთ თუ შეგვილია. არასამწუხაროდ. კემბელი შეიძლება ნახოთ. ვეწიოთ დელეგაციით ესე. და ნახოთ აბა. ну мисалმება გახსოვთ ეს ახალი დამატება FIFA-ში ეს анимация საერთოდ მოდი ნახოთ 1.3 აფასებენ 19 წლის კემპელს 66 აქვს ოვეროლი გონია რომ მილიონად უნდა მოგცენ 900000-ადაც შეიძლება ნახოთ ნახან 1.3 აფასებე მოიცეს ძალიან დიდი ხანი ვიქნებით 900000 იყოს ესე. შევთავაზე 950000. გირონკა სტერლინგია ეს, ხო? კი ბატონო. შეგარი ყველაფერი მოეწონათ ჩვენ შეთავაზებას ტოქსიტიდან მოყავს კემპელი, შვენიერი, ეხა ფეგურცელთან უნდა შევათანხმოთ პირობები. ჩვენი პირველი ტრანსფერი ესე გამოვიდა. შვენიერი 183 სანტიმეტრია, ძალიან მაღალია, 75 კილოგრამი. ვიკფუთი აქ 4 რაც ძალიან მაგარია მართლა და მოკლედ შემოგვიერთდება ჩვენ მეკარე რა იყო და ახალი სტრაიკერი, ფორვარდი. სხვა მე ნახტობა ვინ არა მეტი ისეთი არაფერი არ გვაქვს. მეკარეზე არ ვიტყოდი უარს, სავარაუდოდ აქ შეცვალე თუ არა. მოდი გავუშვათ სხვა ქვეყანაში ჩვენი სკაუტი იყოს აზიაში თუ არ მინდა აზიაში. მოდი ამერიკაში იყოს, მაინტერესებს ვისი პოვის. ვაკ უკვე ნახეთ სტრაიკერი ვიწვინდოდა თუ რამე მოვიყვანთ. ჩაკვეტაზეცაც ოცო შეგვეძლება რა თქმა უნდა, აბა რა ხდება. ხო მოკლედ მეგობრებო, შემდეგი თამაში გვაქვს უკვე, ეს თუ არ ცდები არის თასზე თამაში, რომელიც თასზე. და მოდი თქვენ გამოტოვოთ შემიაზე ჯობია, იმიტომ რომ ყურადღება გადავიტანოთ კარაბაო კაფი ქვია, მით უმეტეს. ყურადღება გადავიტანოთ უფრო ჩემპიონატზე და რა თქმა უნდა ფაქაპსე იქ მაგარი გუნდები იქნებიან, ეგენი შეხვდება ალბათ და უყურადღება უფრო მაგ ორ ჩემპიონატზე, ვიდრე ხა იქ და თან წავაგეთ 0-2, ნუ არა უშვის ეს ჩემპიონატი და ეს თასი არ გვაინტერესებს არანაირად. ეგ არის, და მოდი ნახოთ რა ხდება აქ. აა ჩვენმა სკაუტმა ბრაზილიაში დაასრულეო ყველაფერი. აა ნახოთ ევროპაში სად აუანთ გერმანიაში არ არის პრობლემა. და რა ხდება? აჰა, ნუ ფეგურცელს უნდა მივცეთ დრო. და მოვიწყნა ამაყენებინა.
დავაყენეთ ახლა ფეხბურთელს უეჭველი და ტრანსფერზე რა ხდება. Так, мы карас выдзевт, махсос. Кемпелс велодебит, ჯერჯერობით. Мивиღოთ უკვე кемпели. Хелпასე დაველაპარაკოთ, ესე ვთქვათ. Хо, моди утხრათ აუცილებლად რომ იქნება ეს თორსტები არის სასტარტოში კი ბატონო უთხრათ რომ იქნება თავარი ფეხბურთელი 5700 ქონია ხელფასი არა იმენა ის უნდა ოკეი ერთ-ერთი თავარი უნდა რომ იყოს არ არის პრობლემა მივცეთ ამან ეს ლაპარაკობენ დავით ახმოთ კმაყოფილია 19 წლისას უ რაღაც 5 წლიანი კონტრაქტი უნდა და რა თქმა უნდა ვეთახმები და კი არა და მე უნდა შემოთავაზებინა ეგ 5 წლიანი კონტრაქტი იმიტომ რომ როგორც გავზდით ახლა რა თქმა უნდა არ მინდა რომ გავზარდოთ ეგრევე წავიდეს ვეთახმებით ამის მაგეთმა გითხრა რომ არ სურს რომ რამე იყოსო თუ არ სწრების გამოსაცდია რა თქმა უნდა უთხოთ რომ არ გვაინტერესებს ეგეც იმიტომ რომ თუ რამე მე გავყიდით ჩვენით ანუ მოლაპარაკებებზე უკვე სხვასთან მაგრამ არ აღგონია ჯერ ეს გავყიდოთ ეს ფეხბურთელი იმიტომ და დაგჭირდება აუცილებლად ხელფასი მოდი რახან 5700 ქონდა იქ ხელფასი რაც იყო ჩვენ თან ვიცეთ 6000 არა ეს ამბეურია 100000 მგონია ეს კი 6000 ხო რავი რატო არ ემატება 6000 ეგ არის და ბონუსი თვითონ თქოს რამდენი უნდა. თან ეს არის კვირის კვირაში 6000. ესეთ კაღოფილები უნდა იყოს, იმიტომ რომ სტოქსიტიში ქონდა 5700 და სტოქსიტი ჩვენზე კაი გუნდია. რა თქმა უნდა, დაგვეთანხმა. კაღოფილია ჩვენი შენაძენით. ჩვენი არის. ჩაკვეტაძეს, არა, ჯერ არ უნდა არაფერი. კურკოლია, მოდი კურკოლია დავიმატოთ. დაცვაში როგორც გითხარით, გვაქვს პრობლემა და დიდი სიამონები დავიმატებდი კურკოლიას. ეს არის წორწნელი ჯერჯერობით, სადაც არის კურკოლია. ლოკომოტივშია თუ ორწდები მოსკოვის. კი ბატონო, 77 წელსა 76 ქოვერელი, ყველაზე მაგარი იქნება ჩვენ გუნჩი და 7.500.000 ღირს შეთავაზებთ. შეთავაზებთ 6 მილიონი, გონი მაგ ჯერ მაგდენი და უკვე შეგვიქნება ჩვენი ბოლო ტრანსფერი სავარაუდოდ, ჩაკვეტაძეზე უკვე ზამთარში ვიფიქრებთ. ძანას რო არ იმას ვქოთ, სინაგლეში არ გამოგვიდეს, აი ეს შეთავაზოთ. სოლომონ კურკველია. ნახტობა. თუ გამოგვივა. 6 მილიონს თავაზობთ. 7 მილიონ 900000-ად გაუშვებთო, ესე გითხრა. ძალიან ძვირია, მოიცა. ჩემ სახეზე ხედავთ ალბათ. კაი, მოდი უთხრათ. ესე მარტივად არ დათანხმდებით. დამეჭერდა თხმებაზე, მოდი იყოს კაი. მაქსიმუმ დაგვეკლო ალბათ 100000, 200000, მაგრამ კაი, არა უშავს 7 მილიონი გადაგვახდებინ ეს ახლა კურკველიაში და მოდი დავებაზოთ. თვითონ სოლომონს დამეჭირა ახლა შემთხვევით რომ დავთანხმდით, მაგრამ დანაგონია ვერ დავიკლო, იმიტომ რომ როცა ამ ეს ჯუტდება FIFA-ში აგენტი იქ უკვე ბერს არაკლებს ხოლმე. 19000 ქონია ხელფასი, ხო არ ხარდაო. არა ეს კურკოლიას რამდენად გავს არ ვიცი, თქვენთან დამიწერეთ. მაგრამ ეს გუნჩი უყოლება უკვე ძალიან მაგარია 76-ა ქოვერალი. რა თქმა უნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლი ექნება გუნჩი. ერთწლიანი კონტრაქტი მარტო შანსი არა ერთწლიანზე არ დათანხმდებით.
ორიანი მაინც მისცემ და მე კიდე მოუმატებ. Ну, орцлиანი კონტრაქტი გავაფორმეთ ახლა, მაგრამ ამას აუცილებლად შემდეგ წელში უკვე გავხანძლივებთ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ერთი წლით. გამოსასყიდი არ გვინდა. ძალიან ბევრს თხოვენ, მოკლედ იმისთვის, რომ უბრალოდ ჩვენთან მოვიდა მაგისტრის 96000 ბონუსად და ხუთ მატჩი თუ ბურთი არ გავა 100000 105000 რა თქმა უნდა იყოს 10 თამაში ჯერ ერთი და იყოს 95000 ეხლა რა გონია 10 თამაში შეძლოთ ვითამაშოთ ანუ ათი თამაშიას ნიშნავს იმას რომ ბურთს არ გაუშვებს გუნდი 16000 ბონუსი ალბათ ყოფა და ხელფასი იყოს 16000 რაც ჰქონდა ლოკომოტივში არ დაგიკლებ ну 10 თამაში ზედიზედ შანსი არა ეხა არა ჯიუტოთ ამბობენ 5 თამაში 105000-იო და ბონუსად გუნჩი რომ მოვედი იყოს 95000 იყოს 5 თამაში არ მგონია იმიტომ რომ 5 თამაში გოლის გაუშვებლად თამაშოთ და ხალფასი ხო ეს არის 50 მოდი 95000 კაი ხა ანუ უკვე ძალიან არ მომწონს ახლა ეს რაც აქ ხდება რაში ეთხოვენ ამდენ ფულს მართლა ვერ ხვდები ა ხელფასის უკლებთ გამოდის იმიტომ რომ 16000 ექნება 19000 მაგივრად 19000 ქონდა მანდ და ნუ ბონუსი ისევ იგივე შეგეუნებიან 99000 ბონუსს დავუმატებ მაგრამ არა 5 თამაში დავუმატოთ ეგ ჯობია ხუთამაში რაც არის 500 კონდეს და იაკ 55-ს და ეგ არის всё ეს არის ბოლო წანადება მე საღარ დავაკლებ დავაკლებ რეკო და აღარ მომატებ იმიტომ რომ 55000 უხდით მარტო იმაში რომ ჩამოვიდა და ხო ხო და 16000 ექნება ხელფასი 55000 საიყებს ახლა ბონუსად რომ შემოგვიერთდა სოლომონი და ეგ არის ო ძალიან გაიწელა მოლაპარაკებები ამასთან იმენა არ ვიცი ეს რა იყო და მოდი რა თქმა უნდა ეხავე ჩემპიონატში სტარტოში დავაწყებინოთ ჩვენ ორივე ფეგურსაც კემპელსაც და სოლომონსაც კემპელი უეჭველი ელიოტი გადავა სკამზე არა სკამზე რატო გადავა ამსტრონგის მაგივრად გამოვა და ამსტრონგი აი აქ როდნი სკამზე კვირკველია რა თქმა უნდა ულაპარაკოთ აი ესე კიდევ იმყოს ისეთი. ის უნდა ვთამაშოთ. გონი ეგ არის. დავასევიოთ. მოდი ახლა ნახო რა ნომრები მისცეს მაგ გადავანაწილოთ. ა ორი ნომერი აქვს კურკველიას და კემპელს აქვს 9, ნუ შვენიერია, არაფრის დამატება არა სჭირო. წავედით პირველი მატჩი ჩვენი ტრანსფერების შემდეგ. ნახოთ აბა იმედია ძალიან მაგრად გამოვალთ. მოდი ვიცოთ ამ თაისფერი. აგვერიოს კვირკველია კემპელი ორივე ძირითადში ნახოთ აბა რას ვიზამთ კემპელი მარაფერი
კემპელი დარტყმა ცირემანძილით რომ შონიერი მომენტი იყო ეხლა შეგვიგდო საერთოდ ყურყვე შვენიერი თუმცა მაღალი როა ძალიან ეხარება დაცოში კაი ქენთ რა შევიძინეთ იმედი ასე გამოგვადგება კემპელიც მაგრამ რაღაც ну რა თქმა უნდა ჯერ პატარა მაგიტო მოიყვანეთ ახალგაზრდა რომ შეგვიძლია გავზარდოთ ანუ დიდ ფეხბურთელად აი კურკოლი უკვე მზადაა ყველაფერთვის საერთოდ შეიძლება რომ საინტერესო გამოგვიდეს კემპელი ერთი პასიც შვენიერი ცოლმა მოგვასწრო რა უშოს კიდე გვაქვს მომენტი კემპელი დარტყმა გოლ სადებიუტო მატჩი კემპელი 1-0 შვენიერი ბურთი შვენიერი დარტყმით. ძალიან მაგარი შეაგდო თან შორიდან. შვენიერი. კემპელი, ელიოტი. ცრუ მოძრაობა, პასი. გოლ კემპელი. დუბლი. აი ეგრე. 2-0. სადებიუტო მატჩი, შვენიერი შეტევა, ელიოტის ბწკინვალე პასი. არ ვიცი, დავხატეთ ეს მომენტი, რასაც გქვია 2-0. ნუ და დასულა ეს პირველი ტაიმი 2-0 კემპელის. შესაძლოა ვითამაშოთ ბწკინავს, რასაც გქვია. ჩვენი ახალგაზრდა ფორვარდი. მოდი, ცულები გავაკეთოთ მაინც. შემოვიდეს ჰანტერი. აკეთ. ჯერვისი. წავიდა მეორე ტაიმი. ცულები გავაკეთეთ რაღაცები ნახოთ. არ ვიცი თქვი თუ არა, მაგრამ ვინც ultimate იმსელდება, ხვალ იქნება პაკო ფენინგი 20-ზე მეტი პაკია და ასე რომ დამასობაში კემპელი. ვაი მე იოდნა ზუსტი პასი დაგიყო. გურკოლია რა ბურთი აუ სასწაული ბურთი გამოაძრო ეხა სოლომონმა კემპელი გადაგურჩა ძალიან კემპელი შეიძლება პასი ელიოტი შვენიერი პასი იყო ელიოტი დარტყმა და 3-0 შვენ რა დათამაშდა ჩვენი ბიჭები ელიოტიც კემპელიც სასწაული. რა кай ბასი მისა იქ კემპელმა ნახეთ. მამაცო ცოტაცულად კი მიიღო, მაგრამ მე კარგად დაფარა კორპუსით ბურთი შვენიერ 3-0. გადაგორჩინა ეხა ჩვენ მომეკარე. თანგონი შტანგასაც შეასკდა ცოტა. ნახოთ. კი ბატონო. კუთხური. ნუ სამი წუთი დამატა საჯმა კუთხური, ნახოთ. შევეცდები კურკელიაზე ჩავაწოდო ალბათ. აქ ამ გონიესა. არ გამოვიდა. მოკლედ ეს გორბო 3-0 დავამარცხა ჩვენ მეტოქე კემპელის ორი ბურთი და რა თქმა უნდა ელიოტის მესამემ წერტილი დაუსვა თამაშს შვენიერი მატჩი იყო დამეთანხმებით ალბათ
წავიდა. პრეს კონფერენცია, რა თქმა უნდა. ნახოთ აბა, რას გკითხავენ. კურკოლიას დებიუტზე რა სიტყვითო? მოდი რამე ისეთი თქვათ. ესე შევაფასოთ ისე, რომ კემპელზეც გკითხავენ, ეხა როგორ მოგწონ დებიუტიო და ვთქვათ რომ შვენიერი იყო ისევე როგორც კურკოლიაზე. ნახოთ აბა. ჩატში რა ხდება ფეხბურთელებთან. ეგ არის. ვარჯიშის უფლება გქონდა ვავარჯიშოთ ფეხბურთელები. კემპელი, რა თქმა უნდა, კემპელი უნდა ვარჯიშოთ. სხვა ვინ თუ არ კემპელი, რას შეოჭო დარტყმაში მოდი. მეჩვენა ვარჯიშებ, რა თქმა უნდა. კიდევ იყოს ის სავარჯიშო ელიოტი უეჭველი. დეფენდინგი, რა თქმა უნდა. აი დარტყმა უფრო უნდა შვენიერი, ეს ორი ვინგერები მოდი. ეს კაციც. გურკველია, საბა ნახოთ. დრიბლინგი ჯობია კურკველიას, ეგ არის. და მოდი, ვარჯიშებ ჩემით. ხო, წავიდა ვარჯიში, კემპელი. აჰ, ზედმეტი მომინდომე ხა. უაზროთ თან. მოდი თავიდან ვიზამ, სწორედ რაღაც სულად დავიწყე. აი ესე უკვე სხვა თემაა. რამბურთი აცილა ეხა. უკომენტაროთ. ეგ არის. მისა. პასი აღარ გამომივიდა. ეგ არის ეია უკვე თუ არ ცდები, აი კაი პასი უნდა გამოვიდეს. არ გამოგივიდა. ეხა ეს კემპელის ვარდიში გამოვიდა თუ აი ამ კაცის. არ ვიცი, მაგრამ ეიზე შეაფასა და მშვენიერია. წავედით შემდეგი. ელიოტია შემდეგი, რა თქმა უნდა, ამასაც ყურადღება უნდა მიმოქციოთ. აუ, ესაც ცუდი პასი იყო, ელიოტ. დარტყმაც არ იყო ხა ესეც საუკეთესო, რაც მინდოდა. მოდი თავიდან დავიწყოთ, მაშინ ჯობია, 3-იც დაგვაქვს თავიდან დასაწყებად. აი ამ დარტყმას უკვე არ აღშავდა. აჰა, ესე, კემპელია ეს. კემპელი ელიოტის დუეტი, და აი ახო ჯარიმა ხა ჩემი აზრით. დარტყმა იყო ცოტა ცუდი. სამი ორზე რო არიან ცველები, ცოტა ძნელია შესატევად, იმიტომ რომ სივრცე არ მაქვს არ ყოფნის.
აი ხა შეიძლება პასი თუ თამაშგარი არაა თამაშგარი იყო მაინც არ გამოვიდა ელიოტი დარტყმა ეგ არის უფ შენიერი ბურთი ელიოტი კემპელი ცრუ მოძრაობა შენიერი ახლ კუთხეში შენიერი ვაი ეიზე ვარ თუ ყე არ და არ მიგონე ხა ამორდი შეისრვა ვიღებდით შენიერი ეგ არის კემპელის ეიზე გვაქვს დავი წავიდა შემდეგი აა ეხლა არის კონვეი ეს არის სისტრაფეზე თუ არ ვწდები И батоно. Гацет, что не врат. Раконовый страпия, там техникури, я там еще какой худеби. Бурцровый гэп, там, а гито армии чирсы, как гацете пегурцов, си страпезе. Та техника зец. Ei, jau, ko, šenieri. Aiz jau gaus, rona, chet. A, kur ko liek opila? Zagvart vaburti. Au, ko, eize, makaserom. Agara, karne, mišoloba. Gaustit mainz. Egari. Konvice eize, ez unari. A, ez maxos, nahi hortzu elia. Da, amazat zunda maumat eta hau zileblat. Au, amaz sirbili, hau. Amaz ez egiz pintebze mirtxe unia, nahi. Ar არის ეს სტრაფი და მიჭერ ცოტა. Კონ კონ კონ. ო ცოტ სტრაფიც არა, თან ისეთია მოუქნელი ტიპია. იგიტო ცოტა ძნელია. ო ეიზე ვარ თუ ყვე, ეს თუმცა ძალიან ადვილი იყო ეს ვარჯიში. Ну, არა უშავს. ეიზე მშვენიერი. Შემდეგი გურგველია. Ო, რა თქმა უნდა. სისტრაფეზე უნდა ვარჯიშოთ გუეჭველი. აი გივე თან. ეს გაცილების სტრაფია გურგველია ხა ვიდრე აი ეს ტიპი ნახევარცველი გრძნობ. ახ მახსოვს ხა უკვე უნდა გამოვიქცე ხო? კი ბატონო. წავიდით უკან. Ეგ არის. გურგველია ცეიზე. ნახოთ აბა რამდენით მოემატებათ. აი გურგველიას კარგად მოემატა. Ну, დაარჩენებს ისე რა. Ну, არა უშავს. აა შემდეგი ტურის მატჩი გვაქვს უკვე თუ არ ვწდები. აქ რამე ისეთი სიახლე თუ იყო ნახოთ. კემპელი გურგველია, ანუ ისეთი არაფერი. Окей. Წავედით შემდეგი მატჩი გვაქვს უკვე სათამაშო. Варт მეოთხე პოზიციაზე, ну, чуди არ არის ახლა მაინც. Წავედით შემდეგი მატჩი, ახლა უკვე ნამდვილად მოსაგები გვაქვს აუცილებლად. დავიწყოთ, იმედია კარგად გამოვალთ ამ მატჩიც. სტუმრად თამაშობთ და შედარებით ძნელი იქნება ეხა. ელიოტი
სრულ მოძრაობა არ გამოგვივიდა. და რა ბურთი შეგვიგდო ახლა? მაიორი ქვია, ხო? გენერალი მაიორი არ ვიცი, შვენიერი ბურთი შეგვიგდო. დავიწიოთ ახლა შეტევაში, მოუცებლად. Da orizonli. Orizonli ei ძალიან მაგრად შემოგვიტიეს ახლა, რა მე უნდა შევცვალოთ დაცვაში უეჭველი. შვენიერი ბურთი გაგვიტანა 2-0. Ну, რა თქმა უნდა, ვიცოდი რომ ძნელი იქნებოდა სტუმრად ახლა თამაში. Гол 2-1 შვენიერი. Анжер თავი გამოიჩინა თუ არ ცდები ანდრადემ და ელიოტეს პასი იყო. გონი არ იყო თამაში გარე 2-1. თამაში ვართ, თამაში ვართ. არაფერი არ გადაწყვეტილა ჯერ. კაი შეტევა, დარტყმა. აუ, სადაა დარტყა? კონვეი, ეს რა იყო? ფიჭო, რა კაი მომენტი იყო არა და რაუ, რა პასები გავითამაშეთ და სადაა დარტყა? არა, უშავს 2-1 და ნახოთ იმედია მეორე ტაიმში. დაუდებთ ამ კამბექს, მაგრამ აი ბოლო მომენტში ისეთი ბურთი ვერ გაიტანა, რომ რავი. ჯერვის, ხო შეიძლება და შეგეგდო. ძალიან ბევრ მომენტს ვაფუჭებთ და რა 2-1 ვაგებთ და ესეთი მომენტები უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად. აა, მორმა გაგვიტანა უკვე 3-1, აი ძალიან მაგრა შეგვიტი, აი ძალიან ლამაზად და 3-1 უკვე. არ და რა ახლოს ვიყავით. კამბექთან, მაგრამ რა თქმა უნდა ვერ გაიტან, გაგიტანე. ეს არის ფეხბურთის წესი. ძალიან ბევრი გავაფუჭეთ ჩვენ, ძალიან ბევრი. მაგრამ ჩემს ეს უფრო საინტერესო ხა, ყველა თამაშს რო ვიგებდე და იზიზე რო ჩავრთო, საერთოდ არ იქნება საინტერესო. ეს ძნელი როა და უფრო რთული როა ალბათ უფრო საინტერესო მაგიტოა. მოდი შეიძლება ეხა შეტევაზე ასვლა, მაგრამ ნახე რა მაგრა თამაშობს. წინააღმდეგ მაინც ჩვენი გუნდი ჯერ ისეთი ვერა, როგორც უნდა იყოს. გავძლიერდებით, არა უშავს. ნახავ ხა მეკარეს ვინმეს კიდე მარჯვენა ან მარცხენა. არა, უფრო ნახევარმცველი უფრო კაი იქნებოდა. ხო, თავისუფალი აგენტებიც ნახე, მაგრამ იქ ისეთი ცნობილი არავინ არაა და არც ისეთი ძალიან მაგარია ვინმე. ასე რომ ნახოთ კიდე ვისი მოყვანა შეიძლება. ელიოტი შეიძლება კი ბატონო შევაგდეთ 3-2, მაგრამ დრო აღარ გეყოფა თამაშის გასარჩენად. არა, შვენიერი ბურთი გავიტანეთ. ну რა თქმა უნდა, ხა ბურთი შეინარჩუნებენ და ეგ არის, დამთავრდა 3-2, დამთავრდა მატჩი, დაუმარცხდით, მაგრამ ალბათ დამეთანხმებით, შვენიერი მატჩი იყო. იმის მიუხედავად, რომ დავმარცხეთ, მოდი გამოტოვოთ პრეს კონფერენცია, არ გვინდა რაზე უნდა ვლაპარაკოთ, უბრალოდ დავმარცხეთ. აჰა, რა ხდება? ну ისეთი არაფერი. მალე დამთავრდება სატრანსფერო ფანჯარაც და მოდი ნახოთ ვინმეს დამატება თუ შეგვიძლია ისეთის.
Amerikaში თუ ვინმე საინტერესო ნახა. ეს ისე მარტო სტრაიკერებს ეძებს. მოდი ნახოთ თავისუფალი აგენტი თუა ვინმე საინტერესო ისეთ ლეგენდა ფეხბურთელი. დავიმატოთ. Flangistuis, SP Gurtali Rogori. Und nach Taba Rogori Monatsene Biak. Ist es echt eine legendäre Osak Taus Palagentit? Taui Mat Edit, der Theorie Zelit Halbat. Ara, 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 ისეთი საინტერესო. ხო, მოკლედ, მე გგონია, მოდი ჯობი ამით დავასრულოთ ეს უკვე ჩვენი მესამე ნაწილი, სამი თამაში ვითამაშეთ, მოვიყვანეთ ძალიან მაგარი ფეხბურთელები, ჩემი აზრით ახლა კემპელი ცუდი არ არის, კვირკველია, რა თქმა უნდა, კვირკველია და ამ გუნდისთვის კვირკველია ძალიან მაგარია, ამით ახლობებით ალბათ. ელიოტი ბომბარდირთა დავაში არის 8 ადგილზე. მე ორი ადგილზე 4 თამაში 4 ბურთი აქვს მშვენიერი და ალბათ კემპელის დაეწევა ამას. მოკლედ მადლობა ვინც აქამდე უყურა ვიდეოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხია რომელიც მარტო ნახევარს უყურებს ან მარტო დასაწყის. მადლობა ყველას ვინც აქამდე მოვიდა, ეს თუ აქამდე უყურე ვიდეოს ჯიგარი ხარ. და მოკლედ 200 ლაიკი, ეგრევე ახალი ვიდეო, ხვალ იქნება პაკოფენინგი, მოკლედ შევხვდებით უკვე ალბათ ხვალ პაკოფენინგში. აბა კარგად.